წელიწადში ნამდვილად არსებობს ის დღე, როცა სამყაროში უსაზღვრო სიხარულია. შობის დღესასწაული, რომლის აღნიშვნაც ტრადიციულად ალილოთი იწყება. საზეიმო მსვლელობა საქართველოს ყველა მხარეში, მათ შორის ყვარელშიც გაიმართა. სურსათ სანოვაგით დახუნძლულმა მოქალაქეებმა გზადაგზა შესაწირით შეაგროვეს, რომელიც მოგვიანებით უკვე გაჭირვებულ ადამიანებს დაურიგდებათ. ბავშვები, შემოივლიან ოჯახებს, სახლებს, ჩვენ გამზადებული გვაქვს მათთვის ნუგბარი. ვტვირთავთ ბავშვებს ამ საჩუქრებით და ისინი მერე თავის გაჭირვებულ მეგობრებს ურიგებენ. ყოველწლიურად გამოვდივართ ჩვენ ამ დღესასწაულს და ძალიან მიხარია, იმიტომ რომ მოვდივართ ჩვენ მეგობრებთან ერთად, ხალისობთ და ეს ამ დღეს ყველა ერთად ვხვდებით. ყვარლელებს, კახელებს, სრულიად საქართველოს, გილოცავ ჩობის ბრწყინვალე დღესასწაულს, აი ყვარლის ალილოდან, ჩემ შვილებთან ერთად. რამდენად გიხარია შენ, რომ ამ სრულობაში იღებ მონაწილეობას? ჩვენ გვიხარია მთელი სულით და გულით. საქართველოში ალილოს ტრადიციას მრავალწლიანი ისტორია აქვს. მეალილოები თითოეულ ოჯახს ქრისტეს შობას გალობით ულოცავდნენ და მათ გამოჩენამდე ოჯახში პურსაც არ მიირთმევდნენ. მასპინძელი კი ალილოს დამძახებლებს ტკბილეულით, ხილით უმასპინძლდებოდა და აუცილებლად კვერცხს ჩუქნიდა, რომელიც სიცოცხლის და ნაყოფიერების სიმბოლოა. ალილო ზარმოიშა სიტყვა ალილუიადან, ღმერთის სადიდებელია ალილუია. ეს ტრადიცია კომუნისტების დროს გაუქმდა და მერე ჩვენმა უწმიდეს 90-იანი წლებიდან ისევ აღადგინა. ეს არის ერთობის სიხარულის დღე, სადაც ქალაქის მოსახლეობა გამოდის, სოფლებიდან არიან შემოერთებული და დღეს შეგვიძლია ვთქვათ, რომ ერთ-ერთი ყველაზე ხალხმრავალი ალილო გვაქვს. მნიშვნელოვანია, რომ დღეს უკვე ხალხის მიერ შეწირული საჩუქრები დღის ბოლოს გადაეცემა შეზღუდული შესაძლებლობის და სპეციალური საჭიროების მქონე ადამიანებს. საქართველოს სხვადასხვა კუთხეში საშობაო და საახალწლო სუფრაზე მისთვის დამახასიათებელ სადღესასწაულო კერძებს ამზადებენ. კახეთში სუფრაზე ღორის ხორცის მწვადი და მუჟუჟი უნდა იდოს, რასაც დიასახლისი მანანა ავალიშვილიც აღნიშნავს. ამზადებთ სხვადასხვა კერძებს ღორის ხორცისგან. ეს არის მწვადი, რომელიც არის კახურის სუფრის აუცილებელი ნაწილი, ხაშლამა, კუპატი, ყაურმა და მუჟუჟი. შობას ვიკრიბებით ნათესავები, ნათლიები, ახლობლები, ამიტომაც აქ არამხოლოდ როგორც ქრისტიანული დღესასწაული, არამედ როგორც ერთმანეთთან შეკრების, ერთმანეთთან მოსიყვარულების და სიყვარულის გაზიარების დღე არის. გურჯაანის მუნიციპალიტეტ სოფელ ველის ციხეში მცხოვრები ავალიშვილ ბეროზაშვილების ოჯახში საშობაო სამზადისი ყოველთვის განსაკუთრებულია და მათთვის ეს დღე გამორჩეულად დასამახსოვრებელი. მათი მთავარი სტუმრები ტრადიციულად ანსამბლ ხარებას წევრები არიან, რომლებიც შობას ალილოს სიმღერით ულოცავენ. მათი ოჯახის მთავარ საქმიანობას მეღვინეობა წარმოადგენს. ეს მარანი ორი საუკუნის წინ ავალიშვილების ოჯახში დიდი პაპის მიერ აშენდა. სულ 12 ქვევრია, რომელიც 30 ტონა ყურძნის მიღება გადამუშავების შესაძლებლობას იძლევა. მე-7 კლასში გახდით, მამაჩემმა რო მიმიხმარია და გამარეცხინა ერთი პატარა ქვევრი. აი ხო მე მაქვს შენახული მაშინდელი 1967 წლის მოსავლის ხვინო ხიხვი, ბუნებრივად ნახევრად ტკბილი, 46 წლის ხდება ახლა. ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი ისეთი ჯიშები, რომლებიც ჯერ კიდევ არის წარმოსაჩენი, ჩიტის თვალა და ასე შემდეგ. არის მესხური ჯიშები, რომლებიც უსაზღვროდ საოცარი არომატით გამოირჩევა და დემონური თვისებები აქვს ძალიან მაღალი. მოდი გაუმარჯოს სიყვარულს. დაგბედებოდეთ სიყვარული, ბედნიერება და ყოველივე საუკეთესო. შობის დღესასწაული კი მათთვის ყოველთვის ასე, სიმღერით სრულდება. მაგრამ მაინც სულ ვიცინი, არ სიმღერით.